1999 წლის აპრილის მოვლენები რუსთაველებმა გაიხსენეს და დაღუპულთა ხსოვნას პატივი მიაგეს. გვიან ღამით დამოუკიდებლობის სკვერში არსებული 9 აპრილის მემორიალი საქართველოს დროშის ფერებით განათდა და სიმბოლურად ცოცხალი ტიტებით მოირთო. მემორიალთან რუსთავის მერიის წარმომადგენლები, საკრებულოს ფრაქცია ქართული ოცნების წევრები და პარლამენტარი ირაკლი შატაკიშვილი რუსთაველ სტუდენტებთან ერთად მივიდნენ. დღევანდელი დღე საქართველოს უახლეს ისტორიაში, საქართველოს თანამედროვე ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე უფრო გამორჩეულია თითოეულ ჩვენგანს. თითოეულ ქართველს ახსოვს 1999 წლის 9 აპრილი, რომელიც ჩაიწერა ერთ-ერთ ყველაზე ტრაგიკულ თარიღად და ამავდროულად 99 წლის 9 აპრილიდან ორ წელიწადში 9 აპრილს გამოცხადდა სწორედ საქართველოს დამოუკიდებლობის დღე და ჩვენთვის ორმაგ ემოციას ატარებს და ტრადიციულად ამ დღეს 9 აპრილს, 9 აპრილის მემორიალთან პატივი მივაგეთ ჩვენს გმირებს. დღეს მეგობრებთან ერთად შევიკრიბნეთ 9 აპრილის მემორიალთან, რათა პატივი მივაგოთ 9 აპრილის დაღუპულ გმირებს და ეს დღე მნიშვნელოვანია იმიტომ, რომ 9 აპრილის შემდეგ, ორი წლის შემდეგ საქართველოს დამოუკიდებლობა აღდგა.